ოზურგეთის საკრებულოს დეპუტატმა კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის ზვიად კვაჭანტირაძის მხარდასაჭერი შტაბი აამოქმედა. ამის შესახებ განცხადება ლელა ნაცვალაძემ დღეს ოზურგეთის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში არასამთავრობო ორგანიზაციების და პოლიტიკური პარტიების წევრებთან შეხვედრისას გააკეთა. ნაცვალაძემ საკრებულოს მოძრაობა სამართლიანი საქართველოს სახელით მიმართა. როგორც ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დეპუტატი, გამაჩინა ძალიან დიდი რესურსი იმისათვის, რომ მხარდაჭერა ჩემს ხალხთან ერთად გამოუცხადო ბატონ ზვიად კვაჭანტირაძეს და ბიძინა ივანიშვილის კოალიციას. ამიტომ გავხსენი ოფისი, ეს იქნება ესკარები ამ ოფისის გარე იქნება ღია ყველა საღათმოაზროვნე ადამიანისათვის, ვისაც მართლა უნდა ჩვენი ქვეყნის მომავლის შეცვლა. თუ ეს ამოცანა იქნება ოფისის მიზნად დასახულება, საზოგადოებრივობა გაუწიოს პირდაპირი მონიტორინგი უთვალავ კანონდაბოს, რომელიც დღეს ხდება ოზურგეთში, წინასაარჩევნო პერიოდში, ხელისუფლების მხრიდან. აი ამის ყველაფრის მონიტორინგი ჩვენ ნამდვილად და სააშკაროზე გამოტანა, ნამდვილად დაგვეხმარება ჩავატაროთ სამართლიანი გამჭვირვალე არჩევნები